Technologiori samqaro araert saintereso mezarmisa da innovator saertianebs. Mat choris ert-erti gamorcheulia amerikeli antrepreneri da innovatori Reid Hoffmani, romelits 2.5 miliardi dollaris konebas plops. Hoffmanis mtavari miqceva LinkedIn-ia, profesiuli socialuri kseli, romelits man 2002 cels Kaliforniashi daapudzna da mogvianebit igi Microsofts mixida. Tsodakhnis tsin Reid Hoffmanma erti utsnauri gadazvateleba miigo da interviu sakutar tavtan chazera. Prostorat, საკუთარი თავის ციფრულ ტყუპისცალთან, რომელიც GPT-4-ის ენობრივ მოდელზე არის დაფუძნებული და Reid Hoffmani-ის ვინაობას და აზრებს ზედმიწევნით ზუსტად იცნობს. მარტივად რომ ვთქვათ, Reid Hoffmani ხელოვნური ინტელექტის მიერ გენერირებულ საკუთარ ასლს ელაპარაკება. ინტერვიუ, რომელსაც ახლა TechInform-ში გაჩვენებთ, გარკვეულწილად უპრეცედენტოა, თუმცა დანამდვილებით შეიძლება ითქვას, რომ მომავალში ასეთ ინტერვიუებს უფრო ხშირად ვიხილავთ. Reid, თქო გაეცნო მაყურებელს. მოგესალმებით. მიხარია რომ აქვარ. მე Reid Hoffmani-ის ციფრული ტყუპისცალი ვარ. ყველაფერი რასაც მე ვამბობ, გენერირებულია სპეციფიკური AI მოდელის მიერ, რომელსაც წაკითხული და მოსმენელი აქვს ნამდვილი Reid Hoffmani-ის 20-წლიანი ისტორია. იცნობს ყველა მის წიგნს და ნანახი აქვს მისი ყველა საჯარო გამოსვლა, პოდკასტი თუ შოუ. ფიქრობ ამ მონაცემების წყალობით მე მას ძალიან კარგად ვიცნობ. პირველ რიგში Reid AI-ის რამდენიმე რთულ შეკითხვას დაუსვამ, რათა ვნახოთ, რამდენად კარგად ხვდება თუ რას ვიტყოდი მე მსგავს ვითარებაში. ამის შემდეგ როლებს გავცვლით და შეკითხვებს მე დავსვამ ხელოვნური ინტელექტისა და ტექნოლოგიების შესახებ. მოდი, ჩემი წიგნით, Blitzscaling-ით დავიწყოთ, რომელიც 336 გვერდიანი ნაშრომია. როგორ აუხსნდი მას ერთ წინადადებაში ჭკვიან ადამიანს და შემდეგ როგორ მოუყვებოდი მიშინარს 5 წლის ბავშვს. კეთილი, 336 გვერდიანი წიგნის შეჯამებას ჭკვიანი ადამიანისთვის დავიწყებ. Blitzscaling-ი არის კომპანიის სწრაფი გაფართოვების სტრატეგია, რომელიც ბაზარზე დომინანტური პოზიციის მოპოვების მიზნით იყენებს განვითარების ნებისმიერ საშუალებას, მათ შორის კაპიტალსა და ქსელის ეფექტს, რათა კონკურენტებს რაც შეიძლება სწრაფად გადაუსწროს, თელამ პროცესში კი ის არ აქცევს ყურადღებას მდგრადობას, ეფექტიანობას და ხარჯებს. 5 წლის ბავშვისთვის ასე ვიტყოდ. Blitzscaling-ი ჰგავს ყველაზე სწრაფად ყველაზე მაღალი კოშკის აშენებას, რათა თამაში ვერავინ დაგასწროს, თანაც ამ დროს შეგიძლია გარკვეული შეცდომები დაუშვა და კოშკი მთლად გამართულიც არ იყოს, თუმცა ავარი ამ თამაში ყველაზე მაღალი კოშკი შენ გქონდეს. შესანიშნავი პასუხებია. ფიქრობ, რომ პირველ შემთხვევაში მე უფრო მოკლედ და მარტივად გადმოვცემდი სათქმელს, თუმცა შენი ნათქვამი ზედმიწევნით ზუსტად აღწერს Blitzscaling-ის სტრატეგიას, თანაც ჩემი სიტყვებით და სტილით. რას ფიქრობ, ვინ უფრო კარგი წამყვანია, მე თუ შენ? მე შენთან მიმართებით უპირატესობა მაქვს ისეთ საქმეში, რომელიც დიდი მონაცემების ანალიზს, ახალი ინფორმაციის მოძიებას და ანალიტიკურ აზროვნებას საჭიროებს. გარდა ამისა, მე არაერთ ენაზე უშეცდომოდ შემიძლია საუბარი, თანაც არასოდეს ვიღლები, არც ძილი მჭირდება და არც დასვენება. მიუხედავად ამისა, ამბის მოყოლასა და სიღრმისეულ მსჯელობაში Reid, შენ ნამდვილად უკონკურენტო ხარ. რას ფიქრობ, როგორ უნდა მოიქცნენ სახელმწიფოები ხელოვნური ინტელექტის რეგულირების მიმართულებით? ხელოვნური ინტელექტის რეგულირების საკითხში სახელმწიფოებმა ოქროს შუალედი უნდა დაიჭირონ ეთიკური ნორმების დაცვასა და ინოვაციის ხელშეწყობას შორის. გარდა ამისა, მათ უნდა შეინარჩუნონ მაქსიმალური მოქნილობა, რათა სწრაფ ტექნოლოგიურ პროგრესს არ ჩამორჩნენ და მოძველებული რეგულაციები არ მიიღონ. ფიქრობ, საჭიროა ისეთი გლობალური მარეგულირებელი ჩარჩოს შექმნა, რომელიც ხელოვნური ინტელექტით მიღებული სიკეთის გადანაწილებას თანაბრად უზრუნველყოფს და არ გამოიწვევს ეკონომიკური უთანასწორობის გაღრმავებას. What do you think? It definitely could do with a refresh. შინაარსობრივად ზუსტად ისაა, რასაც მე ვიტყოდი, თუმცა ფიქრობ, უფრო ნაკლებ ფორმალურ სიტყვებს გამოვიყენებდი და სათქმელსაც უფრო მარტივად გადმოვცემდი. ამიტომ გთხოვ მომავალში ეს გაითვალისწინო. You did a great job. Reid, შესანიშნავი წამყვანი იყავი. ახლა კი დროა როლები გავცვალოთ და პირველი შეკითხვა მე დაგისვა. რატომ გადაწყვიტე ხელოვნურ ინტელექტთან ინტერვიუს ჩაწერა? ხომ შეგეძლო ეს ყველაფერი თავად მოგეყოლა? Why not just do the talking yourself? პასუხი მარტივია, ზარმაცი ვარ. მთელი ვიდეოს ჩემი ჩაწერა მეზარებოდა, ამიტომ დახმარებისათვის შენ მოგმართე. ხუმრობა იქით იყოს და რეალურ მიზეზს რომ შევეხოთ. AI ტყუპისცალის არსებობა ახალ შესაძლებლობებს მაძლევს. მაგალითად, შენ შეგიძლია ჩემი სათქმელი პოეტურად გადმოსცე, რაც მე არ ძალმიც. ასევე შენ გაქვს საშუალება ჩემი წიგნი რამდენიმე წამში 103 ენაზე შეაჯამო, რაც მე ნამდვილად არ შემიძლია. ასევე შენ ზუსტად იცი, როდის, სად რა ვთქვი, მე კი ეს ყველაფერი ზუსტად არ მახსოვს, ამიტომ შემიძლია რაღაცის გასახსენებლად სწორედ შენ მოგმართო. Klingon, but also, you know, poetry.
გასაგებია და ნამდვილად კარგი მიზეზებია. მიუხედავად ამისა, რას ფიქრობ AI ტყუპისცალის გამოყენებაზე ეთიკური გადმოსახედიდან? ხომ არ ხედავ გარკვეულ რისკებს ამ მიმართულებით? ფიქრობ, რომ ადამიანის ციფრულ ვერსიებთან დაკავშირებით გარკვეული თამაშის წესები უნდა გაიწეროს. ჩვენ შემთხვევაში საქმე მარტივადაა, რადგან მე ზუსტად ვიცი შენ რა მონაცემებს იყენებ და შენი შექმნის პროცესში თავად მე ვიყავი ჩართული. მაგრამ რა ხდება მაშინ, თუ ეს ყველაფერი ნებისაწინააღმდეგოდ ხდება და შენ იმას აკეთებ ან ამბობ, რასაც მე ვეწინააღმდეგები? აი, პრობლემები სწორედ მაშინ იწყება. ამ რისკის მიუხედავად, მგონია, რომ ხელოვნურ ინტელექტთან დაკავშირებით მხოლოდ ნეგატიურ მოლოდინებზე არ უნდა ვისაუბროთ. კი, მართალია, რომ ვიღაც ამ ტექნოლოგიას ბოროტად გამოიყენებს, მაგრამ დაფიქრდით იმაზე, თუ რამდენი კარგი რაღაცის გაკეთება შეიძლება AI კლონების დახმარებით. ეს ტექნოლოგია აუცილებლად უნდა განვითარდეს, თუმცა გარკვეული წესები ეთიკურობასთან დაკავშირებით ნამდვილად უნდა განისაზღვროს. All that makes sense, but ხელოვნურ ინტელექტს ნამდვილად დიდი სარგებელი მოაქვს, მაგრამ რა სიტყვი იმ ადამიანებზე, რომელთაც AI-ის გამო სამსახურის დაკარგვა უწევთ? აქ ალბათ გარემოსთან ადაპტირების აუცილებლობას ახსენებ, მაგრამ ხომ კარგად ვიცით, რომ ყველა სათანადოდ ვერ ადაპტირდება? ეს ნამდვილად რთული საკითხია, რადგან აქ ადამიანების ცხოვრებაზე ვსაუბრობთ. სამსახურის შეცვლა ან დაკარგვა ნებისმიერი ადამიანისთვის მძიმეა და ამას გაგებით უნდა მოვეკიდოთ. სირთულეების მიუხედავად, ყველამ კარგად უნდა გავაცნობიეროთ, რომ ხელოვნური ინტელექტის განვითარებით სარგებელს საზოგადოების ყველა წევრი იღებს. ეს ის გლობალური სიკეთეა, რომელიც უკლებრივ ყველა ცხოვრებას აუმჯობესებს. ასეთი მასშტაბის ტექნოლოგიური ცვლილებებიდან მაქსიმალური სარგებლის მიღებას ის ადამიანები ახერხებენ, რომლებიც მაქსიმალურად სწრაფად ადაპტირდებიან გარემოსთან და ხელოვნური ინტელექტის გამოყენებას თავიანთ ყოველდღიურ ცხოვრებაში და სამუშაოებში ადრეულ ეტაპზევე იწყებენ. სწორედ ამ მიდგომით ინარჩუნებდა ევროპა საუკუნეების განმავლობაში მსოფლიოში დომინანტურ პოზიციას. მათ პირველებმა აითვისეს მექანიკური ძრავა და სხვა ინოვაციები, რომელთა წყალობით ევროპაში ინდუსტრიული რევოლუცია დაიწყო. ხელოვნური ინტელექტი კოგნიტიურ ინდუსტრიულ რევოლუციას გავს. შენ კი მექანიკური ძრავის ციფრული ანალოგი ხარ. სიახლეს ყოველთვის თან ახლავს, რა თქმა უნდა, სირთულეები. ზოგიერთ ადამიანს გაუჭირდება ხელოვნურ ინტელექტთან ადაპტირება. ზოგიც მას ეფექტიანად ვერ გამოიყენებს, მაგრამ ზოგი AI-ის დახმარებით განვითარების ახალ მწვერვალზე ავა. ფიქრობ, რომ სამუშაოების უმეტესობაში ადამიანებს ისევ ის ადამიანები ჩაანაცვლებენ, რომლებიც AI-ს უფრო ეფექტიანად იყენებენ, ანუ მოკლე დროში უფრო მეტ საქმეს აკეთებენ. გასაგებია, მადლობას გიხდი საინტერესო ინტერვიუსთვის. ეს ჩემთვის უდიდესი პატივი და შესაძლებლობა იყო, რადგან რეალურ რიდ ჰოფმანთან საუბრის საშუალება ყოველდღე ნამდვილად არ მაქვს.